მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ჩვენი სკოლა, მე კი მისი წამყვანი ანუ კალოცაბიძე ვარ. დღეს ჩვენ გერმანულ სკოლაში ვიმყოფებით, კერძოდ მე-20 საჯარო სკოლაში და უნდა აღინიშნოს, რომ ბავშვები ყველა საგანთან ერთად ძალიან მაღალ დონეზე უფლებიან გერმანულ ენას. დღეს ჩვენ გავესაუბრებით მოსწავლეებს, რომლებიც ამ სკოლაში სწავლობენ და ისინი ისაუბრებენ ყველა იმ თემაზე, რომელიც ჩვენთვის მოზარდებისათვის ძალიან აქტუალურია. რა შეგიძლია შენი სკოლის შესახებ გვითხრა? ჩვენი სკოლა არის გერმანული სკოლა და აგრეთვე გვაქვს იმის უფლება, რომ ჩვენ ვისწავლოთ ინგლისურიც. Ну, არჩევითია. კი, არის არჩევითი, განაყოფები არის. ჩვენ სკოლაში არის გერმანული გაძლიერებული, არის გასვლითი პროგრამები, ჩამოდიან გერმანელები და ჩვენი სკოლის მოსწავლეები მიდიან გერმანიაში და სწავლობენ გერმანულს გაძლიერებულად. სხვა, რავი, ძალიან ძლიერი სწავლა არის, ითხოვს მასწავლებლის სწავლას და შეძრას დაამატებთ. ზოგადად კარგი ურთიერთობა გვაქვს მოსწავლეებს და მასწავლებლებს ერთმანეთთან, გაკვეთილი გაკვეთილს გავს რა თქმა უნდა და პატივს ვცემ ყველა მასწავლებელს და ბავშვებით ძალიან მეგობრულად ვართ ერთმანეთის მიმართ და ნუ არის ხოლმე რაღაც პატარ-პატარა პრობლემები, მაგრამ ერთმანეთში ვაგვარებთ და ანუ დიდ ზიანს არ აყენებს ეს სკოლას და ზოგადად კარგი სკოლა არის და კარგი, მადლობა. რამდენი წელი რაც ამ სკოლაში სწავლობ და ვის მიმართავ, როდესაც რაიმე პრობლემა გექმნება? 8 წელი ამ სკოლაში სწავლობ და როდესაც რაიმე პრობლემა მექნება, როგორც ყველა ბავშვი მიმართავ დამრიგებელს, ანუ საგანთან დაკავშირებითაც და ისე ზოგადადაც. დიახ, შემიძლია დავამატო, რომ ჩვენ ყოველ ძალიან კარგი დამრიგებელი და აგვარებს პრობლემებს, როგორც ბავშვებთან, ანუ კონფლიქტები გვაქვს. პატარ-პატარა კონფლიქტები, რა თქმა უნდა. როგორც ყველა სკოლაში. ყველა სკოლაში და ამას გვიგვარებს, რა თქმა უნდა, დამრიგებელი. როგორც ესაუბრება ბიჭებს, ასევე გოგოებს და ეს კონფლიქტები სწრაფად და ნორმალურად გვარდა. როგორი ურთიერთობა გაქვს შენს კლასელებთან? კლასელებთან ძალიან კარგი ურთიერთობა გაქვს, ზოგადად სხვა კლასელებთანაც. რა თქმა უნდა, არის რაღაც პრობლემები იშვიათად, მაგრამ ვაგვარებთ ერთმანეთში და ძალიან მეგობრული კლასი გვაქვს ჩვენ მთლიანობაში და ერთმანეთს ძალიან გვიყვარს. ასევე ძალიან ნიჭიერი ბავშვები გვყავს, ზოგი ცეკვავს, ხატავს და ასე შემდეგ. ჩვენ სკოლაში ზოგადად მეგობრული ურთიერთობა, ყოველას მეგობრული ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან და ვცდილობ, რომ კონფლიქტები არ ქონდეს. თუ მაინც გაჩნდა რაიმე კონფლიქტი, გვარდება და თუ რაიმე სერიოზული კონფლიქტია, მიმართა დამრიგებს და ეს პრობლემა გვარდება. მადლობა. როგორც ვიცი, რამოდენიმე დღეში მიდიხართ იაშვილის კლინიკაში, რათა ბავშვებს ერთი დღე გაუამაზოთ. რას გვეტყვი ამ დღის შესახებ? დიახ, შემდეგ კვირას ჩვენ ვაპირებთ წასვლას ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებთან იაშვილის კლინიკაში. ჩვენ ეს იდეა იყო ჩვენი ბიოლოგიის მასწავლებლის ქეთინო წითლანაძის და შემდეგ კვირას ვაპირებთ წასვლას, რომ წავუღოთ ანუ სათამაშოები, საჩუქრები და ტკბილეული და გაუამაზოთ ერთი დღე. მადლობა. შენ ეს რამდენად დიდი როლი აქვს დამრიგებას კლასის ცხოვრებაში? დამრიგებას კლასელებს შორის ურთიერთობაში წამყვანი როლი უჭირავს და ჩვენმა დამრიგებელმა ჩვენთვის ძალიან ბევრი რამ გააკეთა, ჩვენ ამას ძალიან ვაფასებთ და მე ვფიქრობ, რომ წარმოუდგენელი იქნებოდა ჩვენი დღევანდელი ურთიერთობა ჩვენი დამრიგებელი რომ არა. კარგი. მაინტერესებს, ანუ თუ შეგიძლიათ რომ ისაუბროთ დღევანდელ ახალგაზრდებზე, რა მიგაჩნიათ დღეს ახალგაზრდებში ყველაზე დიდ პრობლემად? ზოგადად ვფიქრობ, რომ დღევანდელი ახალგაზრდები უფრო გახსნილები და უფრო თავისუფლები არიან ვიდრე წინა თაობა, მაგრამ მას თავარ პრობლემად მიმაჩნია ის, რომ ცოტათი დაკარგულები არიან, ანუ კარგად არიციან რა უნდა ცხოვრებაში, რას აპირებენ და ალბათ ბევრ შეცდომასაც უშვებენ. კარგი, შენ რას ფიქრობ? დავამატებდი იმას, რომ ერთმანეთს უფრო გულისყურს არ უგდებენ, ერთმანეთს არ უსმენენ და უფრო სხვა პრობლემებზე აქვთ გადატანილი ყურადღება და არა მთავარ თემებზე, რაც ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი არის. კარგი, მადლობა. დავამატებდი იმას, რომ ეს დიპლომი არის უადო, ჩვენ ყველა სკოლაში არის უადო, ანუ ეს გამოყენება როცა მოგვიდება, მაშინ არის შესაძლებელი, რაც დიდი პრივილეგია არის ამ დიპლომისთვის. კარგი, და მაინტერესებს ამ დიპლომის აღება ყველა სკოლის მოსწავლეს შეუძლია? ყველა სკოლას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ კონდეშ პრაქ დიპლომი და აი სკოლა და არის კიდევ თბილისში რამდენიმე სკოლა, დაახლოებით 5-ოდე, რომ სკოლასაც აქვს ეს პრაქ დიპლომი და ამიტომ არის რომ ეს სკოლა არის ერთ-ერთი კარგი სკოლა, არის კარგი მასწავლებლები, გვასწავლიან გერმანელები და ის მიხედვითაც ჩვენ გვიოდულდება ამ პრაქ დიპლომის აღება. და თუ მოგინდათ გერმანიაში შეგიძლიათ რომ წახვიდეთ და ისწავლოთ და იმუშაოთ. დიახ, თავისუფლად თუ ავიღებთ სპეციალურ დონეს, არის C1 დონე, რომ ამ დონის აღების შემდეგ ჩვენ უკვე გახსნილი გვაქვს ასე თქვა გერმანიაში. მადლობა. რა მიგაჩნია შენი თავის ყველაზე დიდი პრობლემა? ჩვენი თავის ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ უმეტესი ნაწილის 40-50% მოიხმარს ნარკოტიკულ საშუალებებს და ეწევიან სიგარეტს, რაც ნებს ორგანიზმს. კარგი, შენ რას დაამატებდი? ასევე მრავალი ანუ
ასე უმეტესობად სოს ყოველ სისტემატიურად ალკოჰოლურ სასმელს და არიან უმეტეს შემთხვევაში არაფხიზგომ მდგომარეობაში და რაც მიაჩნიათ გართობად. რა შეგიძლია რომ გოგონების და ბიჭების ურთიერთობაზე დაამოწოდოს შენი აზრი, ცემენტ თუ არა დღევანდელი თაობის ბიჭები გოგონებს პატივს? ნაწილი ბიჭებისას ცემს გოგოებს პატივს, ნაწილი არა, მაგრამ მე გამიმართლა იმ შემთხვევაში, რომ ჩემი მეგობრები და ჩემს საახლობლო წრეში ვინც არის, ცემენ გოგოებსაც და არექციონ ისე როგორც თავის მეგობარ ბიჭებს. კარგი, მადლობა. ჩვენ გვექნება ქიმიის კონფერენცია მალე და ასევე გქონდა ქართულის კონფერენცია შარშან, როდესაც გავიარეთ დათა თუთაშხია, გქონდა დათა თუთაშხას ანალიზი და ძალიან ბევრ პროექტებში ვიღავთ მონაწილეობას, ასევე ვატარებ სხდომებს და ძალიან ბევრ დისკუსიებს და დებატები გვაქვს როგორც კლასში, ისევე სკოლაში. რაც შეეხება ანუ ქიმიის კონფერენციას, ეს ძალიან დამეხმარა, ასე თქვა, ცოტა გავიღმავე და ნუ ჩემთვის სასარგებლო იყო, რა თქმა უნდა. დიახ, და მომავალში გამომადგენა ეს გამოცდილება, მიღებული გამოცდილება. კლასში ზოგადად გვაქვს ძალიან ბევრი პრეზენტაციები და სხვადასხვა შემოქმედებითი საღამოები, ასევე ბევრი ხელოვანი ბავშვი ყოს კლასში, როგორც სპორტის მხრივ, ასევე ღერიანი სინც ეკოვენ და ხატავენ. ახახანს ქონდა ბოლო პრეზენტაცია ბიოლოგიაში, რომელიც ეხებოდა ტუბერკულიოზს, ასევე იყო შიცი, თუ რა ზიას აყენებს ადამიანს ალკოჰოლი და ნარკომანია და მე ვთვლი, რომ ეს აქ მოპოვებული ცოდნა დამეხმარება შემდეგ ცხოვრებაში და გავითვალისწინებ. დიახ. ასევე მე მინდა დავამატო ჩვენ კონფერენციაზე, რომელიც იყო ბიოლოგიაზე და ბიოლოგიას ეხება, ყავდა ტუბერკულიოზის წარმომადგენელი, ცენტრის წარმომადგენელი უფროსი მამუკა ჯაფარიძე. ჩვენ ეს საღამო და ეს დღე მიუძღვენით ტუბერკულიოზთან დღეს, ეს იყო 24 მარტი, არის ტუბერკულიოზის საერთაშორისო დღე. აგრეთვე იყვნენ ძალიან ბევრი სტუმრები, მაღალ თანამდებობის პირები, ასევე ჩვენ გავაკეთეთ მინი სპექტაკლი და ნამდვილად ძალიან დაგვეხმარება ეს ცოდნა, რაც ჩვენ შევიძინეთ და რაზეც ჩვენ ვიმუშავეთ ამ დროის განმავლობაში, ძალიან დაგვეხმარება ჩვენი ჩვენ ცხოვრებაში, რომ გავითვალისწინოთ ყველაფერი, რათა სხვებს დავეხმაროთ და აგრეთვე ჩვენც არ დაგვემართოს იგივე, რაც მათ ჭირს და ჩვენ ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ მათ, თუ არის ეს ნახვა, მონახულება, ფსიქოლოგიურად დახმარება და ყველანაირად შევეცდებით, რომ მათ გვერდში ვიდგეთ. ძალიან კარგი, თქვენ რას დაამატებდით? ჩვენმა კლასმა გააკეთა იმ ქართულ ღირსშესანიშნაობებზე პროექტი. მომავალში ვაპირებ, რომ გავაცნოთ ჩვენ გერმანულ მასწავლებლებს ქართულ ღირსშესანიშნაობებზე, ასევე რომელიც თურქეთში იმყოფება, თურქეთის ტერიტორიაზე იმყოფება ტაო-კლარჯეთის ეკლესიებზე, ვაპირებთ გავაცნოთ გერმანულ მასწავლებლებს ჩვენი ღირსშესანიშნაობები. ასევე ჩვენ სკოლაში გვაქვს ჩვენი თვითმმართველობა, რომელიც კარგი საშუალებაა დირექციის და მასწავლებლების ერთმანეთთან დაკავშირება, ასევე პრობლემების განხილვა და ასევე სხვა ვახტარებს სხვადასხვა ღონისძიებებს. და რადგან ჩვენი კლასისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრობა, გვინდა რომ ჩვენ სკოლაში ზოგადად იყოს მეგობრული სიტუაცია. სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები იყვნენ ჩვენ სკოლაში მოსულები და ისინი არიან მცირე ბიზნესის ასოციაციის წარმომადგენლები, რომლებსაც ჩაატარეს სხვადასხვა გასაურებები და შეეჩნენ ბავშვები, რომლებიც გადიან ტრენინგს იმენ ჯავახიშვილის უნივერსიტეტში და ეს ძალიან კარგი არის, რადგან გვეხმარება სხვადასხვა პრობლემების და თემების წინ წამოწევაში და გადაჭრაში. ჩვენი სკოლა არამარტო ცდილობს, რომ შეგვასწავლოს გერმანული ენა მაღალ დონეზე, არამედ ცდილობს, რომ გვაზიაროს უშუალოდ გერმანულ კულტურას. ამასთან დაკავშირებით შარშან წლის ბოლოს ჰქონდა ქართულ-გერმანული პოეზიის საღამო, რომელიც ეხებოდა ქართულ-გერმანულ კულტურულ ურთიერთობებს. მოწვეული ყავდნენ სტუმრები საელჩოდან და ანუ ძალიან კარგი გამოცდილება მივიღეთ ჩვენც. მაგალითად და დავამატებდი, რამოდენიმე წლის წინ ჩვენ სკოლაში არსებობდა პროექტი, როდესაც არჩევდნენ ბავშვებს და მიყავდათ, ანუ არსებობს ინტელექტუალური თამაში, ანუ ყველაზე ჭკვიანი მსგავსი გერმანიაში და მიყავდათ ბავშვების რამოდენიმე დღით მიუნხენში და იღებდნენ მონაწილეობას ამ თამაში, უშუალოდ მეც ვიყავი რამოდენიმე წლის წინ და ძალიან კარგი ცხოვრებისეული გამოცდილება დამიტოვა ამ პროექტში.
ყველანაირად ცდილობთ, რომ აქტიური მოქალაქეები გახდეთ და ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის. სხვადასხვა ტრეინინგებში ვიღებთ მონაწილეობას. ასევე ცდილობთ, რომ ქველმოქმედებასაც მივყვეთ ხელი და დავითიანის წარმომადგენლების ყავს კლასში, რომლებიც გეგმავენ, ასე ვთქვათ, და გვაცნობენ იმ გაჭირებული ადამიანების შესახებ, რომელსაც დახმარება ჭირდებათ. და აი, ყველანაირად ცდილობთ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვეულებრივი ცხოვრებით არ ვიცხოვროთ. ეხლა ცოტა ხნის წინ ვიყავით ასევე ერთ-ერთ ადგილას, რომ დახმარებოდით ადამიანებს, დავითიანიდან მივიღეთ ეს ინფორმაცია და დედა ბარბარე, რომელიც ექვშილსთვის ძალიან ჭირდება დახმარება, ყველანაირი მატერიალური, უფრო მეტად პროდუქტები. ექვსი შვილი, თავის შვილები არ არიან, ასე ვთქვათ, თვითონ ზრდის თავის ინიციატივით ამბავშებს და ძალიან დიდ გაჭირვებაში არიან. ანუ ეხლა სახლი აჩუქეს და ყველანაირად ჭირდებათ დახმარება. დღეს ჩვენ გურამ რამიშვილის სახელობის თბილისის მეოცე საჯარო სკოლაში ვიმყოფებოდით, ალბათ დამერწმუნებით, რომ ძალიან კარგი გადაცემა გამოგვივიდა, რადგანაც უკეთ გავიცანით ბავშვები, რომლებიც აქ სწავლობენ. ეს არის გადაცემა ჩვენი სკოლა, მე კი მისი წამყვანი ანუ კალაცაბიძე ვარ.